კიდევ ერთი პარასკევი დამდგარა და კიდევ ერთი შანსი იმისა, რომ გახდეთ 2 მილიონის მფლობელები. და არა მხოლოდ 2 მილიონის, 2 039 207 ლარის მფლობელი შეგიძლიათ თქვენ გახდეთ. კიდე რაღაცა ვიტყვი და ეს ფრაზა დაამატე. აბა, დღეს გათამაშდეს ჩვენი ჯეკპოტი. რატომაც არა? დაე გათამაშდეს დღეს ჯეკპოტი. და ხალხმა ძალიან გვინდა ნამდვილად. თქვენც გინდათ, დარწმუნებული ვარ ამაში და მოდით ახლა ის ციფრთა კომბინაცია, რომელიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შეავსეთ და გადაწყვიტეთ, გამოვცადოთ და იღბალი უსურვოთ და წარმატება. დიდი იმედი მაქვს, რომ ზუსტად აი ეს ციფრები გაჟღერდება ჩვენს მიერ და ამ ციფრებს შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი, რომელსაც აი წამი-წამზე ავახმაურებთ იმისთვის, რომ იღბალს ერთად მოვარტყათ მიზანში და წამოდის ურა. მეორე კატეგორიასაც შეგახსენებთ, 172 000 ლარს გასცდა. მეორე კატეგორია 758 ტირაჟი, აბა 758-დან ვითვლით უკუთვლით. მოდი შენ დაიწყე და მე დაგელოდები. 758, 757, არ გვაქვს ამდენი დრო, 3 2 1. წავიდა. ზურა ხუმრობის ხასიათზეა დღეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მისი ეს კარგი განწყობა და დადებითი ენერგეტიკა აუცილებლად დაგვირგვინდება იმ ამბით, რომელსაც ასწავლით ჩვენც და თქვენც. იმედია გადაედება ჩვენს ლოტოტრონს, გაიხსნა თამაში, სამიანი შემოგვიგორდა. სამიანი გახლავთ პირველი მომგებიანი ბურთი ნამდვილად და წამოგვეწია ამასობაში კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი და ის გახლავთ 29. აბა რა იქნება მესამე მომგებიანი ბურთი რა იქნება? რვიანი მოგორდა ჩვენთან. 3 29 8 და ყვითელი ფერის 6 რიცხვი შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა. დავალოდოთ მეხუთეს, აბა. არ დააყოფნო. მეხუთე. 10-იანში უნდა მოვარტყათ დღეს, 10-იანში, 10-იანი შემოგორდა ნომერ მეხუთე მომგებიან რიცხვად და გვჭირდება მეექვსე მომგებიანი ბურთი იმისთვის, რომ ჯეკპოტი, ასე ვთქვათ, იცოდეთ, რომ გათამაშდა. 9 გახლავთ მეექვსე მომგებიანი. დღეს დაბლებში ვართ, 1.29 არის მაღალი, დანარჩენი სულ დაბალი და ბონუს რიცხვი 28. კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, ნეტავ ახლა მანდ ჟრიამული იყოს ტელეეკრანთან და ჩვენს გაგვახარებდეთ. ნახოთ, გადავიმეოროთ 3 29 8 6 10 9 და ბონუს რიცხვი გახლავთ 28. მეგობრებო, ყველას პირველ რიგში წარმატება. ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მალე გავიგებთ იმ განწყობებს, რაც ახლა თქვენს ოჯახებში ტრიალებს და ეს ყველაფერი აუცილებლად აისახება ჩვენგან ხელმარცხნივ, ამიტომ მოდი ამ სივრცეს მივცეთ ადგილი, რომ ცოტა ხანში ეს შედეგები გავაჟღეროთ. მე ოღონდ ხელი კარგად ჩამჭირდა ზურა, მაინც მე არ გადაგივარდე და აქვე აუცილებლად უნდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, ლოტო 642-ის მოთამაშეებს, ყველას, ვინ ჩართული ხართ აი ამ დიდ ამბებში, რომ გაქვთ სურვილი, რომ მოიგოთ 2 039 207 ლარი, მაშინ ამისთვის რა თქმა უნდა აბა რთულია, ეგრე კი არ არის, ადვილეს და მოგებაც რთულია, მაგრამ იმისთვის რომ მოვიგოთ, მნიშვნელოვანია, რომ ბილეთები გქონდეს. ამისთვის საქართველოს ეროვნული ლოტარიის სერვის ცენტრებს შეგიძლიათ მიმართოთ, ლოტოს ჯიხურებს, რომელიც მიმოფანტულია. ლოტო.ჯი თქვი? არ მithქვამს და გითმობ, რომ ლოტო.ჯი ონლაინ და გვაქვს შედეგები. შედეგები მესამე კატეგორია 2978 ლარი წაიღო ერთმა ადამიანმა. მეოთხე კატეგორიაში 2061 ლარი ასევე ერთმა გამარჯვებულმა. დღეს ორი იღბლიანი ადამიანია და კიდევ არის მეხუთე, მეექვსე საფუძველ კატეგორიებში გათამაშებები. კი ბატონო, მათაც გილოცავთ, მაგრამ მთავარი საპრიზო ფონდები იზრდება და ჩვენი შანსებიც რა თქმა უნდა ყოველთვის მზარდია, იმ შემთხვევაში თუ ბილეთები გვაქვს ხელში, ამიტომ გააქტიურდით. რაც შეიძლება მეტი და მეტი ბილეთი. მოკლედ, სამშაბათს ხვდებით ერთმანეთს და უნდა გავათამაშოთ მეორე კატეგორია და ჯეკპოტი. კი, დიდი საქმე გვაქვს ხალხნო, ამიტომ ერთობლივი ძალებით მე, ზურა და თქვენ. ბედნიერი საღამო, ბედნიერი შაბათ-კვირა. ნახვამდის.